პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის საკითხი არის ერთადერთი, რაზეც სრული კონცენტრირება საჭირო, შესაბამისად ჩემს ყველაფერი სხვა დანარჩენ ერთს მეორე ხარისხოვანი. Დღეს ლევანის გამოსვლას უსმინე, სამცხორ შეხვედრებზე ვიყავი და ვერ შევძელი მასთან პირადი საუბარი. Გავიდე ჟურნალისტებისგან, საჭიროა დასხდომა ერთად და საუბარი. Ეს საქმე უნდა დაწყებულიყო შარშან გასულ წელს 3 ოქტომბერს და პრეზიდენტ სააკაშვილის თემა უნდა იყოს პირველი, ეს არის ჩვენ ქვეყნის ევროპული მომავლის საკითხი. შესაბამისად მე მინდა ვთქვა, რომ ხსნი ჩემ კანდიდატურას, მე აღარ დავაყენებ არჩევნებში ჩემს კანდიდატურას, მაგრამ აქვე აღნიშნავ არანაირი შტაბების ფორმალური გაფორმება, სტრუქტურული ერთეულები ან სხვა რამე არ არის საჭირო, ეს უნდა იყოს ფართო პროცესი, ჩვენ მჭირდება პროცესი პრეზიდენტ სააკაშვილისთვის და არა სხვისთვის. ამიტომ მე ველოდები ვიღებ, ძალიან მოუწონებ, ვიღებ ამ ნათქვამს, ისე როგორც გავიგე, რომ ეს არის ზუსტად ის, რაც დავასახელე, ჩვენი ხალხის პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდამჭერების, ჩვენ ქვეყნის ერთგული პატრიოტების სურვილი და მე იმედი მაქვს, რომ პარტია და ყველა სხვა დანარჩენი რესურსი მე ამომიდგება მხარში, რომ ჩვენ ქვეყნის პრეზიდენტი გადავარჩინოთ ერთად. შესაბამისად, ხსნი საჯარო ჩემ კანდიდატურას, ფორმალურად ეს ნიშნავს, რომ მე აღარ დავაყენებ არჩევნებში ჩემ კანდიდატურას. რაც ეხება ალევან ხაბაშვილის თავმჯდომარეობის კანდიდატურას, რა მოსაზრება აქვს თქვენ? ემთხვევით ამ მის ამ გადაწყვეტილებას თუ არა? First things first. Უპირველეს საკითხები არის მთავარი, ამიტომ მოუწონებ, ძალიან საინტერესოა, ჩვენ უნდა დავსხდეთ და ლევანი ზუსტად ისქვა, რაც უნდა დიდი ხნის განმავლობაში ყოფილიყო ნათქვამი. მე მიმაჩნია, რომ ერთი წლის განმავლობაში იყო არაეფექტური მუშაობა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვიხილავ ეფექტურ შედეგის მოცემ საქმიანობას და ამისაც ჩამოვთვალოთ, რომ პირველ რიგში გავაკეთებ მე და ლევანი დავსხდებით ერთად და დავგერმავთ. მე არ ვარ ფორმალურად პარტიის წევრი, შესაბამისად არც ხმის უფლება არ მექნება, თუმცა გავიმეორებ ცალსახად, დადებითად, საინტერესო და ჩემთვის მოსაწონია. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც მე მჭირდება, უფრო ეს უნდა იყოს არა პარტიული, არამედ ფართო საზოგადოებრივი მხარდაჭერის საკითხი. Ჩვენი ქვეყნის მომავალი დამოკიდებული არის. თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით გიორგი ჩალაძეს, მან ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ აღარ დააყენებს საკუთარ კანდიდატურას ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პოსტზე. გიორგი ჩალაძემ მოიწონა და მიიღო ლევან ხაბეიშვილის წინადადება, რომ შეიქმნას ერთიანი შტაბი მიხეილ სააკაშვილის გადასარჩენად, ასე რომ შეხვედრა ხაბეიშვილსა და ჩალაძეს შორის შედგება და სწორედ ამ საკითხზე ერთიანი შტაბის შექმნაზე ისინი ისაუბრებენ.